Ruamart Samsghja va chercher sa chambre pour l'université student urma tout martel au bam chonis sieba miutzna. Folklorul de sa estrade sasim gara nombre vita poésie ni mouche bia halga zrde ma hal cihis central uri parkis territoria si zarmoat kines. Mat mandilos neps kalta sa erta shore sot gemi ulotsis de kan martesrom. Student uri tout martel obis organizabit Ruamart tresa sa ulimashta burat pirvela tahinishna. Ეს ღონისძიება ტარდება რვამარტისადმი, არის მიძღვნილი ქალბატონებისადმი. Ამ ღონისძიებაზე წარმოდგენილია როგორც ქართული სიმღერები, ასევე უცხოურის სიმღერები, ასევე ლექსები, რომლებიც ქალებს სიყვარულს და დედებს ეძღვნებათ. მსგავსი საღამო და მსგავსი ღონისძიება პირველად გავაკეთე მე პირადად ქალაქში და მგონი ხალხის მოწონება დაიმსახურა და აუცილებლად გავიმეორებთ კიდე. Ruamartისათვის განსაკუთრებულად ემზადებოდნენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. აქ გოგონების უმრავლესობა ქალთა საერთაშორისო დღისთვის საჩუქარს ელოდებოდა. ვაჟების თქმით კი რვამარტი წელიწადში ერთადერთი დღეა, რომელიც მანდილოსნებთან ასოცირდება. ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გადამღებმა ჯგუფმა სტუდენტებთან გამოკითხვა ჩაატარა. Როგორც გაირკვა უნივერსიტეტში, რვამარტი გოგონებისთვისაც და ვაჟებისთვისაც მისაღებია. მათი უმრავლესობა ამ დღეს განსაკუთრებულად ემზადება. ვნახოთ, როგორ აღნიშნავენ ჩვენი სტუდენტები რვამარტს. Zogadat Ruamarti momtsons dghesas avli qela khals ulotsav qela mandilosans mshoubleps nebismer adamians ulotsav vinc mandilosania da qovtvis aghnishnao zogadat chukni chem saqvali adamians anvarts an ragatsas da khvalitsvis magalitad mteli universitetis mandilosemisvis martav ghoniziebas vulosav Ruamarts qela gogoebs da khalebs vusurseb vusurveb chamtelobas bednerebas da ყველა კარგს. Მე ხოლმე აღნიშნავ შეღავილებით და რავი საინტერესო რაღაცებს ვაკეთებ ჩემს შეღვარებულების შეღვარულისთვის. ჩემთვის აი რო თქვა რომ ძალიან განსაკუთრებული დღე არაფრით არ არის, მაგრამ ალბათ ვიღაცისთვის არის რომ ეს დღე დანიშნა და დათქვა. კი მჩუქნიან, მაგრამ საყვარელი ადამიანი არა. ხა და ვუსურობ ყველას რომ კარგი საჩუქრები მიიღოთ და ბედნიერი ყოფილიყოს რამარტი ყველა მანდილოსნისთვის. Ruamarts აღნიშნავ ყოველთვის მეგობრებთან ერთად, მინდა მოვულოცო ყველა ქალს და პირველ რიგში დედაჩემს მოვულოცე Ruamarts როგორც ყოველთვის. Ქალთა საერთაშორისო დღე Ruamarti მთელი მსოფლიოს მასშტაბით აღინიშნება. დღესასწაულის დაწესების იდეა პირველად მეოცე საუკუნის დამდეგს გაჩნდა. Ruamartis აღნიშნა 1857 წელს ნიუ-იორკში დაიწყო, როცა მუშა ქალები გაიფიცნენ და მას შემდეგ ეს დღე ოფიციალურ დასვენების დღედ გამოცხადდა. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მანსანკანის შესარჩევი ტური მიმდინარეობს. ეროვნული ფედერაციის წევრებმა უმაღლეს სასწავლებელში 40-მდე სტუდენტი უკვე შეარჩიეს. მათგან უახლოეს მომავალში 4 ჯგუფი ჩამოყალიბდება, რომლებიც 10 წევრით დაკომპლექტდება. პირველ ეტაპზე გუნდები ერთმანეთს დაუპირისპირდებიან, შემდეგ კი მათგან ახალციხის ეროვნული ნაკრები შეიქმნება და ჯგუფი მონაწილეობას საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში მიიღებს. როგორც მხიარულთა და საზრიანთა კლუბის ფედერაციის წევრები განმარტავენ, ახალციხეში შესარჩევი ტური 12 მარტამდე გაგრძელდება. მსგავსი საუბრება ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე რეგიონში მიმდინარეობს. საბოლოოდ ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილეობას 18-მდე გუნდი მიიღებს. ჩვენო დავეხმარებით, ვასწავლით, უკვე მომავალი წლიდან თვითონ უნივერსიტეტის სტუდენტებმა უნდა ჩაატარონ მსგავსი. ანუ მთელ საქართველოს მასშტაბით ხება დაახლოებით 16-17 გუნდი გვინდა ჩვენ საქართველოს ჩემპიონატისა და მათ შორის ახალციხის ნაკრები. აგორჩიეს რამოდენიმე სტუდენტი ყავეინისთვის, ყავეინ ჯგუფში და უნდა მივიღოთ ყავეინში მონაწილეობა და ძალიან კარგია ჩემის აზრით ეს ყველაფერი, რადგან აქამდე უნივერსიტეტს არ ყოლია ყავეინის ესეთი ჯგუფი და ყველა სტუდენტი აქტიურადაა ამაში ჩართული და ამიტომ ლიტერატურა, გეოგრაფია, ისტორია, ხელოვნება ამ და სხვა მიმართულებებიდან სპეციალურად მომზადებულ კითხვებს დღეს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის ახალგაზრდებმა უპასუხეს. ეტალონის შიდა ჩემპიონატში მონაწილეობა ჰუმანიტარული და იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებმა მიიღეს. მათი თქმით, კითხვები საშუალო სირთულის იყო და პასუხების გაცემა არ გასჭირვებიათ. ძალიან საინტერესო თამაში იყო, რა ვიცი, არც ისე რთული შეკითხვები იყო. იმედი მაქვს, კიდე იქნება ანალოგიური პროექტები, დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას და მოხარული ვარ, რომ ახალციხიდანაც იქნება, ვთქვათ, ეტალონში, თბილისში მიიღებენ სტუდენტები მონაწილეობას.
Samsung Jawaharlal სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში ეტალონიში და ჩემპიონატს ორგანიზება სტუდენტურმა თვითმმართველობამ გაუწია. Ახალგაზრდები უმაღლესი დაწესებულების ყველა ფაკულტეტიდან შეიჭნენ. Პირველ ტურში მათ 8, შემდეგ ეტაპზე კი 5 კითხვას გასცეს პასუხი. Უმაღლესი ქულების მქონე სტუდენტები ფინალურ ტურში ითამაშებენ. Დღეს ჩატარდა საუნივერსიტეტო ჩემპიონატი ეტალონში. Მონაწილეობას იღებდნენ იურიდიული და ჰუმანიტარული ფაკულტეტის ბავშვები. Universitetში ეტალონის ჩემპიონატის ჩატარების მიზანი არის შევარჩიოთ და აღმოვაჩინოთ კიდევ ერთი ნიჭიერი და ძალიან ჭკვიანი ბავშვი. Გასულ წელს სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ეტალონის შიდა ტურის გამარჯვებული გვანცა ჩინჩალაძე გახდა. ჰუმანიტარული ფაკულტეტის სტუდენტმა უმაღლეს სასწავლებელში გამარჯვების შემდეგ მონაწილეობა საქართველოს მასშტაბით გამართულ შეჯიბრში მიიღო და წარმატებით ითამაშა. Шашан მივიღე მონაწილეობის გამ თამაში და ვიყავი გამარჯვებული უნივერსიტეტის დონეზე. Იგივე თამაში იყო შედარებით მარტივი კითხვები COVID წელს. Შემდეგ მივიღე მონაწილეობა ეტალონში, ნახევარფინალში გადავედი. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და მახარ ვიქნები თვითონ გაგრძელება მსგავსი თამაშები ჩატარება. Სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით ეტალონიში და საუნივერსიტეტო ჩემპიონატი მესამე წელია მიმდინარეობს. ფაკულტეტიდან შერჩეული ახალგაზრდების საკუთარ შესაძლებლობებს ფინალურ ტურში 6 მარტს გამოავლენენ. მიიღებს თუ არა უმაღლეს სასწავლო დაწესებულებაში გამარჯვებული სტუდენტი ქვეყნის მასშტაბით გამართულ პროექტში მონაწილეობას ჯერჯერობით უცნობია. Спина, სადაც მე ჩემს მეგობრებთან ერთად ცხოვრობ. Мецхи архис мешвеобит гагизярит чекс е студентур дрес. Модит нахот апа расакетин гоговеба. Гоговеба. Этили ипас ткони мартанеба чун сахши. Ме да чем мегобреби ак укве 2 целия вцхоробт. Самцхаджавахети сахамцифа университетме чун ак шеквара ერთად და სხვა მხრიდან ვარ. Модит гоговеба моуყვეთ როგორ ვერთობი და როგორია ჩვენი ყოველდღიური დილა. Дили цхрис нахевс მიგვიძებთ. Гуагузепс უბრალოდ არა გიაგავდე მარიამ სკოლაში ჩვენ კიდე ჩაის მივიერთ მივიერთ უნივერსიტეტში 2 წელია უკვე აქ ეთავარ ძალიან მომწონს სახალხე იმიტომ რომ აი ესეთი კარგი ადამიანები შემახვედრა ძალიან მიყვარს ჩემ მეგობრებს გიჟდები ამაც უკვე აი ისე ვარ რომ შესაძაც მივდივარ აქედან სახლში აი ძალიან ძალიან მენატრებიან და აი აღარა ვარ ისე სახლში უფრო ისე კარგად არ ვწდილობ რომ უფრო ადრე წამოვიდე ვიდრე დასვენება მაქვს და რომ მოვდივარ უკვე ჩვენი სიხარული და აი ყველაფერი აბსოლუტურად და ერთმანეთისა ყველაფერი ვიცით რა ერთის სიტყვით პატარა ოჯახი გვაქვს შექმნილი აქ ძალიან მიყვარს ერთმანეთი მარიამი აბიტურიენტია ისეთი გენიდან არის და მარიამ როგორია სამ სტუდენტთან ერთად ცხოვრება ძალიან კარგია, მართალი აბიტურიენტი ვარ, მაგრამ უკვე თითქმის ერთი წელია ერთად ვართ და უფრო და უფრო მიჩდება სურვილი, რომ მეც ჩავაბარო. მართალია ჩვენ ერთად კარგ დროს ვატარებთ, მაგრამ ჩვენ ყველა ცალცალკე მეგობრები ყავსთა ჩვენ ერთად შეხვედრა ნამდვილად საგიჟეთია. აქ მქონია კარგი მომენტები, სიურპრიზებიც მქონია. კი, ნამდვილად აი ჩემი დაბადების დღე იყო, იმ დღეს რაღაც ძალიან მოწყენილი ვიყავი და აი ყველა თავისთვის ფუსფუსებდა რომ მეუნებოდი რატო ხარ ეგრე რაღაცა ვერაფერს ვერ ვამბობდი იმიტომ რომ ძალიან ისე ვიყავი და უცებ საღამოს 6 საათი იყო თუ არ ვწდები მარიამი და ერინკა გავიდნენ სახლიდან მეთქი სადმიდიან ნინო მეუნება კიდე რომ რა ვიცი რომ ვიღაცა მეგობარი მოვიდაო და იქ წავიდნენ და უცებ ერინკა აღებს კარებს და მზია სურპრიზი მოგიყვანეთო და გამიკერდა ალბათ მეთქი რამე შეაგროვეს გოგონებმა და რამე უნდა ეყიდა ჩემთვის და ამ დროს ნახე რომ ჩემ საუკეთესო მეგობარი რომელიც თბილისიდან იყო ჩამოსული და ესენც კარგად იცნობენ იმას რა და იყო ჩემთვის აი შოკის მომგვრელი ეს სურპრიზი ხარული ტიპი რა ის ძალიან გაიხარ და მოკლა ყველაზე ხშირად ამ სახლში მზარეულობა მე მიწევს. ძალიან მოწონთ ჩემი გაკეთებული კერძები, გოგონებს. ძალიან კარგი მზარეულობა სხვა თავში. ეს არის ერთი არა. თქვათ. Judgment day. Come on, baby girl, let me see those legs before I get flattened away. I wait. Ენერალას პინძიდან სწავლობა აქ ხალციხეში სუსტა საბუნების მეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტზე ვარ მეორე კურსზე. ეს გოგონები გავიჩალცანი უნივერსიტეტში ჩემ კურსელები არიან. საერთოდ ძალიან მალე გამომნახეთ, იმიტომ რომ თითქმის ჩემნაირი ხასიათები აქვთ ამათაც.
ასაცხოვრად სტუდენტურად რუსთაველის 124 ჩვენ შეძლებს დაკვირდეთ გაგაცანეთ ჩვენი ერთი დღე იმედია მოგეწონათ კარგად